ბარაკას ვიცაკდადები თქვა თქვენ ოჯახებში ყავდა ბარაკა ხონდა და ბევრი და ბევრი სიკეთეები გადმოგვეფქვია თითოეულ ჩვენ ბარაკას ხო თქვენ თაგარი ხეთ ასევე ჩვენ სამახსოვრო სურათებს ფოტოსტუდია სინემა, რომელიც პატარების და მათი მშობლების განწყობაზე ზრუნებს უკვე ოფიციალურად გაიხსნა. პრეზენტაციის დროს სტუმრებს საშუალება ჰქონდათ ეხილათ დეკორაციები, სხვადასხვა კოსტიუმები. ეს ყველაფერი კი იმისთვის, რომ პატარებმა განსხვავებული როლების მორგება შეძლონ. სტუმრებს შორის იყვნენ ისეთებიც, ვინც ფოტო გადაღებით თავადაც არიან დაინტერესებულნი და ამ ადგილმა მათზე საკმაო შთაბეჭდილება მოახდინა. მე ძალიან მიყვარს ფოტოების გადაღება, პატარობიდან მიყვარდა, ჩემ თავზე რა თქმა უნდა ისევე უღებ როგორც სხვებს უღებ, მაგრამ გინდ სკოლა იყოს, გინდ სკოლას უღებდი მე ფოტოებს, რადგან რაღაც ძალიან კარგი გრძნობა, როდესაც სხვას უღებ ფოტოებს და ძალიან მომწონს ეს. აქ ჩემი აზრით კარგი ფოტოების გადაღება შეიძლება, იმიტომ რომ ბევრნაირია არჩევანი და ყველა შეუძლია მოვიდეს და გადაიღოს როგორიც უნდა. მშობლები ამბობენ, რომ აქამდე ქალაქში მსგავსი ტიპის მომსახურება არ იყო და ეს ახლა მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია. პირველივე დღეს მათ შესაძლებლობა ჰქონდათ პატარებისთვის ფოტოები გადაიღოთ. მოხარვა ზესტაფონში გაიხსნა ესეთი ფოტოსტუდია, სამწუხაროდ ზესტაფონებს აქამდე არ ქონია ფუფუნება, რომ მსგავსი მომსახურება მოიგეღო, აუცილებლად მოვიყვან ბავშვებს, ულამაზესი გარემო აკიხედავთ და ფოტოებს ვიღებდით პირადად ჩვენი აპარატებით რაღაც არაშერჩეულ გარემოში და ასე შემდეგ და ვთვლი, რომ აქ ძალიან სასეუნო მოგონება დარჩება ჩვენ შულებს მომავლისთვის. ახალი საქმე, რომელიც დაიწყეს და რომელსაც გამოხმაურება უკვე მოყვა დიდი შრომის შედეგია, თუ გავითვალისწინებთ ქვეყანაში კორონა პანდემიით გამოწვეულ მდგომარეობასაც. თუმცა მიუხედავად სირთულეებისა, ფოტოსტუდია სინემას ერთ-ერთ ხელმძღვანელ ქეთევან ქათამაძეს სტუმრების მიღება ახლა უკვე თამამად შეუძლია. ჩემ თანაქალაქელებს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ზესტაფონში ზაპოროჟიეს პირველი ჩიხი ნომერი 11 გაიხსნა ფოტოსტუდია სინემა. აქ არის უამრავი საშუალება იმისა, რომ ბავშვებს, ძირითადად ბავშვებს, მოზარდებს შესაძლებლობა ჰქონდეთ საინტერესო და სასიამოვნო გარემოში მოაწყონ ფოტო სესია. ჩვენთან მოსულ თითოეულ სტუმარს ექნება შესაძლებლობა გარდასახვისა, მოირგონ მათთვის სასიამოვნო და სასურველი სამოსი ან განსაკუთრებული ფონი.